Ამ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი საქართველოს რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჭარაძე. მოგესალმებით ბატონ ტრისტან. მადლობთ ჩვენთან მოგზანებისთვის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობთ მოწვევისთვის. ბატონ ტრისტან, საკრებულოს წევრი ბრძანდებით, ამიტომ ბუნებრივია აუცილებლად მინდა გითხოთ იმ საკადრო ცვლილებებზე, რომელიც თბილისის მერიაში განხორციელდა. თავად მერი დავით ნარმანია აცხადებს, რომ ამაში საპანიკო არაფერი არ არის, თუმცა არის ესეთი ვარაუდი, რომ ხომ არ უკავშირდება ეს ცვლილებები ბიუჯეტის შესრულებას ან პირიქით შეუსრულებლობას. აი, თქვენ რას ფიქრობთ ამის შესახებ და როგორ აფასებთ ამ ვითარებას? მადლობთ შეკითხვისთვის. მე ვფიქრობ, რომ საპანიკო ნამდვილად არაფერია, დავით ამხმები ამაში ბატონ დავითს, მაგრამ მნიშვნელოვანი ცვლილებები ნამდვილად მოხდა. ეს ცვლილებები, რაც ბოლო დღეებში მიმდინარეობს მერიაში, ერთი სიტყვით გამოწვეული ნაწილობრივ ნამდვილად არის იმის გამოც, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ზოგიერთი მიმართულებით საბიუჯეტო პარამეტრების შესრულება არ არის იმდენად ისეთი, როგორიც უნდოდა ვთქვათ იგივე საკრებულოს უმრავლესობასაც. ჩვენ ვიყავით ზოგიერთი მიმართულებით, ველოდებოდით უკეთეს შედეგებს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ვერ გავიდა ზოგიერთი სამსახურების ქვეშ მიმდინარე პროექტები ვერ შესრულდა სათანადო დონეზე და მე პირდაპირ კავშირს ვერ ვხედავ ამ შეუსრულებლობას, ნაწილობრივ შეუსრულებლობას. ახლა ესე არ გამოვიდეს, არ გამიგოთ თითქოს რაღაც, რომელიმე მიმართულებით რაღაც ძალიან სერიოზული ჩავარდნა, მაგრამ არის გარკვეული ხარვეძები და ნაწილობრივ შეიძლება ამითაც იყო გამოწვეული, თუმცა მე როგორც ვიცი, უმრავლესმა სამსახურის უფროსებმა, რომლებმაც დატოვეს თანამდებობები, ძირითადად თავიანთი განცხადებების საფუძველზე წავიდნენ, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ მაინც ნაწილობრივ ეს უკავშირდებოდეს იმ სიტუაციას, რა სიტუაციაც არის ქალაქში. სიტუაცია გულისხმობ რას, რომ თუ ახლა შევხედავთ ბიუჯეტის შესრულების მიმდინარე პროცესს, არის ასეთი სიტუაცია, რომ ძირითადად თბილისის ბიუჯეტი, მოკლედ რომ მიმოვიხილოთ, 10 ძირითადი პრიორიტეტული მიმართულების მიხედვით არის შედგენილი. ამ პრიორიტეტების მიხედვით შესრულება სადღაც თამაშობს ძირითადად 85-დან 95%-ის ფარგლებში. მაგრამ სამწუხაროდ არის ისეთი მიმართულებები, სადაც 95-90% ეს არ არის მაინც და მაინც ცუდი მაჩვენებელი ბიუჯეტის შესრულებისთვის ამ ეტაპზე. მაგრამ თუ ვისაუბრებთ ზოგიერთ მიმართულებაზე, გვაქვს უფრო მეტი ხარვეზი, ამიტომ ალბათ ეს მიზეზებიც იყო ამ საკადრო, შეიძლება ეს მიზეზებიც იყო საკადრო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებული. უფრო სწორად, საკადრო გადაწყვეტილებები შეიძლება იყო ამასთან დაკავშირებული. ბატონ ტრისტან, თუ შეგვიძლია გავაცნოთ მაყურებელს, მოკლედ, ან თუ გაქვთ ინფორმაცია, აი რომელი იყო პრობლემური დარგები? მაგალითად გვაქვს ჩვენ, მე მაინც მაშინ ავიღებ ამ ჩვენ ბიუჯეტის შესრულების ანალიზს და უფრო დეტალურად გეტყვით. პირველი პრიორიტეტი არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, აღდგენა. ამ მიმართულებით არ გვაქვს მაინდამაინც ცუდი მდგომარეობა, სადღაც 93%-იანი შესრულება გვაქვს ბიუჯეტის და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საკმაოდ მასშტაბურად მიმდინარეობს ქალაქში იგივე თუნდაც გზების აღდგენა, დაგება და ბევრი სხვა სამუშაოებიც, ალბათ ეს არ არის მაინდამაინც ცუდი მაჩვენებელი, თუმცა ის ტემპები, რაც არის ამ მიმართულებით, ეხლა მასშტაბები კარგია, მაგრამ ტემპები მაინცდამაინც დამაკმაყოფილებელი ალბათ არ არის. ამაც ჩვენაც ამჩნევთ, უმრავლესობის დეპუტატებიც ამჩნევთ და სწორედ ამიტომ ბუნებრივია მოსახლეობაც ამჩნევს ამას პირველ რიგში და ამიტომ გარკვეული უკმაყოფილება ჩვენშიც არის ამ ტემპებთან მიმართებაში და არის ასევე მეორე მიმართულება, ინფრასტრუქტურული ობიექტების მშენებლობა, ექსპლუატაცია და ავარიული შენობების გამაგრება. სამწუხაროდ აქ ცოტა უფრო ცუდი შედეგი გვაქვს, კერძოდ
90%-ზე ნაკლებია შესრულება და შესაბამისად აი ეს მიმართულებაც მაინც და ასევე არ არის სახარბიელო მდგომარეობა მაინც რომელიც ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებით. Ну სხვა მიმართულებები დანარჩენ ისე როგორც არის ჯანდაცვა, სოციალური კულტურა, სპორტი და ასე შემდეგ ეს მიმართულები მეტნაკლებად წარმატებით ხორციელდება, წარმატებით სრულდება ბიუჯეტის პარამეტრები და იმედი მაქვს რომ წლის ბოლოსთვის კიდევ უფრო უკეთეს შედეგებზე გავალთ. თუმცა ალბათ თუ ტემპი ცოტა უფრო არ დაჩქარდა ბიუჯეტის შესრულების და ათვისების ამ თანხების ალბათ მაინც გვექნება გარკვეული თანხები დარჩება ბიუჯეტში აუთვისებელი და ეს მაინც და მაინც სახარბიელო ბუნებრივი არ არის. თუმცა არ უნდა იყოს ჩვენი თვითმიზანი ალბათ ის რომ ეს მინდა პრინციპში მერიის სამსახურებსაც უთხრა ისედაც იციან, მაგრამ ჩვენი თვითმიზანი არ უნდა იყოს ის რომ აუცილებლად გავიდეთ საბიუჯეტო პარამეტრებზე როგორმე ყველა რესურსის გამოყენებით და უფრო მაინც ალბათ უნდა ბუნებრივია ცადოთ ბიუჯეტის მაქსიმალურად კარგად შესრულება, მაგრამ ნუ თანხები მაინც მაქსიმალურად რაციონალურად დავხარჯოთ უნდა. და ჩემი აზრით, ნუ აი ეს ყველაფერი რა პრობლემებით არის მე ნუ ზოგი სერიოზული, ზოგი ნაკლებად სერიოზული პრობლემები, ალბათ ამანაც იქონია ამ საკადრო გადაწყვეტილებებზე გავლენა. მე იმედი მაქვს რომ მერიაში დაინიშნებიან კიდევ უფრო კომპეტენტური ადამიანები, თუმცა ზოგიერთი იმ ხელმძღვანელის მუშაობით მე პირადად არ ვიყავი მაინც და მაინც უკმაყოფილო. ზოგიერთით ვიყავით უკმაყოფილოებით, მაგრამ საერთო ფონი ისეთი იყო, რომ მეტნაკლებად ეს გუნდი მუშაობდა. თუმცა ის ხარბეზები, რაც ამ ბოლო დროს გამოჩნდა, მოითხოვდა იმას, რომ შეცვლილიყო ამ გუნდში გარკვეული წევრები და ნამდვილად მაქვს იმედი, რომ ახალი გუნდი გაცილებით უკეთესად იმუშავებს და წლის ბოლომდე რამდენადაც დარჩენილი სამი თვე მაქსიმალურად შეეცდებიან ბიუჯეტის შესრულებას. ამასთან დაკავშირებით ხმათაშორის მოსახლეობაში არის ესეთი კითხვები, რომ ვინაიდან ჯერ არ არის საბოლოო ცნობილი, როდის მოხდება ამ ახალი სამსახურების ხელმძღვანელების დანიშვნა და შემდეგ როგორ მოხდება მათი შეთანხმება საკრებულოს წევრებთან, მოსმენები, პრიორიტეტების გაცნობა და ასე შემდეგ, ხომ არ შეფერხდება ის პროექტები, რომლებიც მერიამ უკვე დაიწყო? არა, ეს პროექტები ნამდვილად არ შეთანხმდება. ის პროექტები, რაც უკვე დაკონტრაქტებული ულია, ის გაგრძელება დება ჩვეულებრივი ტემპებით, რაც უკვე შეთანხმებული იყო თანაც ახლა ის სამსახურები, რომლებიც დარჩნენ ხელმძღვანელების გარეშე, იქ მოვალეობას ასრულებენ მოადგილეები, ისინიც საკმაოდ კომპეტენტური ადამიანები არიან და ჩემი აზრით ის საფრთხე, რაც თქვენ აღნიშნეთ, რამდენიმეულად არ გვემუქრება. ფიქრობ, რომ ნამდვილად წარმატებით გაგრძელდება ეს პროექტები, რაც მიმდინარეობს ახლა. თუმცა ვისურვებდი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი მიაქციონ სამსახურების უფროსებმა ყურადღება იმას, რომ ტემპები ნამდვილად დასაჩქარებებია, აი განსაკუთრებით ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. ბატონმა დავითმა, ნორმანიამ, თბილისის მერმა დღეს გააკეთა განცხადება სოციალურად აუცილებლობისთვის ელექტროენერგიის ტარიფთან დაკავშირებით შემოღებულ სუბსიდირებაზე. მან აღნიშნა, რომ უკვე მიმდინარე თვიდან განხორციელდება ეს პროცესი. ამ შემთხვევაში ეს მხოლოდ მერის კომპეტენცია თუ საკრებულოც იქნება ჩართული ამ პროცესში? ამ პროცესში საკრებულო ჩართული იყო. ჩვენთან მერიამ ეს პროექტი ბუნებრივია შეათანხმა, გავიარეთ ეს პროექტი და ჩვენ მივეცით თანხმობა მერიის მიერ წარმოდგენილ ვარიანტს ამ სუბსიდირების, ასე რომ მერიამ შეიძლება უკვე დაიწყოს. ჩვენი თანხმობა ამაზე უკვე არსებობს და ამიტომ მერიამ სრულად თავისუფლად შეუძლია დაიწყოს ამ პროექტის განხორციელება. მაყურებელი ყავს ხაზზე, კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობთ. რაიონიდან გირეკავს. დიახ, ხარტებული ვარ ძალიან, რომ აი ასე რომ აგინებენ ნარმანიას უაღრესად განათლებულს, უაღრესად წესიერს, რატომ არაცლიან ესენი? სად იყვნენ ისინი 9 წელიწადი ასე რომ დარაზმულები დადიან ეხლა და რომ აგინებენ და არიან ერთთან ბავშვი? რატო გვიშლიან ამ ხალხს ნერვებს ამის? გმადლობთ. თქვით რამე, თქვენს დადეკით რომ რასაკეთებს კაცო, რა სიმაშები?
მადლობთ. მადლობთ შეკითხვისთვის და თქვენი მოსაზრებისთვის. გეთანხმებით, რომ ბატონი ნარმანი და ბატონი დავითი ნამდვილად განათლებული ჭკვიანი ადამიანია, კომპეტენტური და მუშაობს საკმაოდ წარმატებით. უბრალოდ ყოველთვის, როცა იკვრება ხოლმე გუნდი, გარკვეული პერიოდის შემდეგ ბუნებრივია მას გადახალისება სჭირდება. ამიტომ მართლაც დავეთანხმები ბატონ დავითს, რაც დღეს განაცხადა, რომ აქ საგანგაშო და ისეთი აჟიოტაჟის ასატეხი სიტუაცია ნამდვილად არ არის. მე ვფიქრობ, რომ ის გადაადგილებები, ის საკადრო ცვლილებები, რაც მოხდება, პირიქით უკეთეს წაადგება ქალაქის მერიას და ვფიქრობ, რომ ის რაღაც აგორებული ჭორი თუ მართალი, რაც ლაპარაკია, ძირითადად მაინც ამას ახმოვანებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები, ну араფერი ისეთი საგანგაშო არ ხდება და ну ნამდვილად თვითონ გამოწვეული მიზეზები და საბაბებია ეს. ელექტროენერგიის სუბსიდირებაზე საუბრობდით ჩვენ და ამასთან დაკავშირებით ნაციონალურმა მოძრაობამ რამდენჯერმე გაავრცელა განცხადება, რომ გადაწყვეტილება მხოლოდ სოციალური დაუცველების სუბსიდირებასთან დაკავშირებით იყო არასამართლიანი იმ პირობებში, როდესაც შესაძლოა მოიხსნას ვაუჩერების სისტემა თბილისში. ამასთან დაკავშირებით რა სიტყვები თქვა? Ага, ჩემი აზრით, მაინც ჩვენი ბიუჯეტის პირობებში ჩვენ მერიამაც და საკრებულომაც ალბათ ოპტიმალური გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ ნამდვილად არ მიმაჩნია მე სამართლიანად, რომ იმ ადამიანსაც დავეხმაროთ, ვთქვათ, ვისაც პირობითად თვეში 3-4000 ლარი აქვს ხელფასი, იმ ადამიანსაც იგივენაირად დავეხმაროთ, ვინც ამ თანხას ღებულობს ხელფასის სახით და დაუშვათ იმ ადამიანსაც იგივე თანხით დავეხმაროთ, ვისაც 300-400 ლარი აქვს დაუშვათ თვიური შემოსავალი, ხო? უნებრივია ის დიფერენციაცია, რაც გაკეთდა და ჩვენ ამ შემთხვევაში აქცენტი ავიღეთ სწორედ ძირითადად სოციალურად დაუცველ ფენაზე, მიმაჩნია ეს წორმიდგომად, თუმცა აქ შეიძლება კამათი კონკრეტულად იმაზე, რამდენ ქულიანებზე უნდა შევჩერებულიყავით, თქვათ, რამდენი ქულის შემთხვევაში უნდა გაგვეცა ეს სუბსიდიები და რამდენი ქულის ზევით უკვე აღარ გაგვეცა. Ну, ამაზე ბევრი ვიმსჯელებთ და ვფიქრობ, რომ ოპტიმალური ვარიანტი შეირჩა მაინც. ახალ წლამდე რამდენიმე თვე დარჩა და თუ არ არის ცნობილი, როდის დაიწყება ან თუ დაწყებულია უკვე მუშაობა 2016 წლის თბილისის ბიუჯეტზე და პრიორიტეტები თუ იქნება იგივეა ან ცვლილებები ხომ არ იგეგმება? მუშაობა დაწყებულია უკვე საკმაოდ დიდი ხანია მომავალი წლის 2016 წლის ბიუჯეტზე. პრიორიტეტები იგივე დარჩება, ეს 10 პრიორიტეტი დარჩება ისევ მომავალი წლის ბიუჯეტში, თუმცა ბუნებრივია, რომ შეიძლება მოხდეს გარკვეული თანაფარდობების შეცვლა, რაც ვთქვათ, წინა 2015 წლის ბიუჯეტში იყო, ზუსტად იმ პროპორციით შეიძლება არ გადანაწილდეს მომავალი წლის ასიგნებები. მაგრამ ძირითადად ეს პრიორიტეტები მაინც დალაში დარჩება. ამასთან დაკავშირებით ერთი მომენტიც მინდა თქვა, რომ თუ შევხედავთ ისე 2015 წლის ბიუჯეტის მიმდინარეობის შესრულების მიმდინარეობას, იქ იკვეთება ასეთი ტენდენცია, რომ ну უფრო ეფექტურად ამ ბიუჯეტის ათვისებას ახერხებდნენ რაიონის გამგეობები. ვთქვათ, საბურთალო ისანი, ну თითქმის ყველა რაიონი გაცილებით უფრო მაღალი პროცენტით ითვისებდნენ და უფრო ეფექტურად ბიუჯეტს, ვიდრე სამწუხაროდ ვიდრე ზოგიერთი ქალაქის სამსახური. ამიტომ ვთვლი, რომ თუ ეს ტენდენცია გათვალისწინებული იქნება და ამ საკითხს ალბათ ჩვენ უმრავლესობას ფორმატშიც დავაყენებთ და მერიას ამ ჩვენ მოსაზრებას ბუნებრივია მივაწვდით, თუ ეს შესრულების ეს ტენდენცია იქნება გათვალისწინებული, ამის საფუძველზე შეიძლება რომ გარკვეული თანხები უფრო გადასრულილი იქნას გამგეობების მიმართულებით და ну თქვათ, ცოტა შეუმცირდეთ საქალაქო სამსახურებს ბიუჯეტი და ეს თანხების ამ თანხების ათვისება დაუშვოთ, დაევალოთ ქალაქის სხვადასხვა რაიონების გამგეობების სტრუქტურებს. შეიძლება ეს უფრო ეფექტური იყოს და კიდევ უფრო ეფექტური გახადოთ ქალაქის მთავრობის მუშაობა ამ ცვლილებამ. ამაზე ალბათ ვიმსჯელებთ ჩვენ უმრავლესობის ფორმატში და მივაწვდით მოსაზრებებს მერიას. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ისა, ბატონო, თუ შეიძლება გვითხარით
ისა მოვისმინე ტელევიზორში, რომ სამმართველო სამსახურსო შეიძლება მოემატოს ხელფასზე და თქვენ როგორი შეხედულების და თუ შეგიძლიათ გვითხრათ თუ ბრძანდების კომპეტენტური პირი ამსა. მადლობთ. მე კონკრეტულად ვერ გეტყვით, ნამდვილად არა ვარ კომპეტენტური სამაშველო სამსახურს ამ ეტაპზე ემატება თუ არა ხელფასი, მაგრამ ცხადია თუ მოემატება სამაშველო სამსახურის თანამშრომლებს ხელფასი, ამაში ცუც ვერაფერს ხედავ, იმიტომ რომ მათი სამუშაო საკმაოდ რთულია, რისკის შემცველია და ბუნებრივია ამ ხალხს შესაბამისი დაფასება სჭირდება, ასე რომ აქ პირიქით მე მგონი თუ ასე მოხდება, აქ ეს კარგი იქნება და ვერაფერს აგანგაშოს ან რაიმე სხვას ვერ ხედავ აქ. ბატონ ტრისტან, ჩვენ გადაცემის ბოლოს ერთი კითხვაც მინდა დაგისვათ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი იყო თამარ ხიდაშელი, თქვენი თანაგუნდელი, რომელიც აპირებს კენჭი იყაროს საგარეჯოში. როგორ აფასებთ მის კანდიდატურას და რატომ უნდა დაუჭიროს მას მოსახლეობა? ქალბატონ თამარ საზოგადოება იცნობს, დიდი ხანია იცნობს მისი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მოღვაწეობის პერიოდიდან. ის ძალიან განათლებული ქალბატონია, ძალიან კომპეტენტურია ბევრ სხვადასხვა საკითხში და ფიქრობ, რომ კოალიციამ ძალიან კარგი არჩევანი გააკეთა, როცა მასზე შეჩერდა ეს არჩევანი. მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნებში ქალბატონი თამარი ნამდვილად მოიგებს ამ არჩევნებს და ეს იქნება კიდე ერთხელ მთელი კოალიციის წარმატება. ფიქრობ, რომ ეს ნამდვილად მოგებით დამთავრდება ქალბატონი თამარის გამარჯვებით. მადლობა გიხდით ჩვენთან მომწანებისთვის, წარმატებას გისურვებთ თქვენ და თქვენს კანდიდატსაც. მადლობთ ასევე მოწვევისთვის, მადლობთ მაყურებელს ყურადღებისთვის, მადლობას უხდი. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან თამარ ხიდაშელი და თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი საქართველოს რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჭარაძე. მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.